ერთიანი ეროვნული გამოცდები ფიზიკაში 2019 წელი ამოცანა ნომერი 25. თავდაპირველად უძრავ სხეულზე 3 წამის განმავლობაში მოქმედებდა 2 ნიუტონის ტოლი მუდმივი ძალა. მოცემული გვაქვს თავდაპირველად უძრავ სხეულზე, რადგან უძრავი იყო თავიდან სხეული, საწყის სიჩქარე იქნება ნულის ტოლი. 3 წამის განმავლობაში ტეუდრის 3 წამს მოქმედებდა 2 ნიუტონის ტოლი, F უდრის 2 ნიუტონი სტოლი მუდმივი ძალა, რადგანაც ძალა მუდმივია, ესე იგი მოძრაობა თანაბარ აჩქარებულია. ეგეც გითხრეს, შედეგად სხეულმა შეიძინა კინეტიკური უდრის 2 ჯოული ენერგია, განსაზღვრეთ სხეულის მასა. M. ხო, მოდით ჯერ პირველ რიგში ჩვენ მიზანია რომ M მასა გამოსახოთ ამ ცნობილი სიდიდეებით, რათა განსაზღვროთ M და ამისთვის მოდი პირველ რიგში გავიხსენოთ რომ ძალის იმპულსი, რადგანაც ეს ამ სხეულზე ძალა რაღაც დროის განმავლობაში მოქმედებდა, ეს სხეული შეიძენდა გარკვეულ იმპულსს და თუ გავითვალისწინებთ რომ ძალის იმპულსი Ft ტოლია იმპულსის ცვლილების ამ დროის განმავლობაში, შესაბამისად იმპულსის ცვლილება იქნება საბოლოოს P2 მინუს საწყისი. თუ გავითვალისწინებთ რომ საწყის შემთხვევაში სხეულს იმპულსი არ ჰქონდა, საბოლოოდ ვიღებთ რომ ეს ტოლი არის P საბოლოო მდგომარეობაში, საბოლოო იმპულსი. P საბოლოო. ახლა მოდით ანუ პირდაპირ მოდით დავწეროთ საბოლოო აღნიშნოთ P-ი, P-ს მინუს P1 იქნება P2. ახლა რა შეეხება კინეტიკურ ენერგიას? კინეტიკური ენერგია იმპულსთან დაკავშირებული არის შემდეგი სახით. mv კვადრატ ნახევარით სტოლი არის განმარტებით კინეტიკური ენერგია. ახლა ნიშნულსაც და მრიცხველსაც თუ m-ზე გავამრავლებთ და გავყოფთ, მივიღებთ mv კვადრატ ნახევარი გამრავლებული m-ზე და გაყოფილი m-ზე. სტოლი იქნება m კვადრატ v კვადრატ t შეფარდებული 2-მთან, საიდანაც ეს სტოლი იქნება mv კვადრატი შეფარდებული 2-მთან. ეხლა თუ გავითვალისწინებთ რომ mv არის იმპულსი, ეს სტოლი იქნება p კვადრატი შეფარდებული 2-მთან, საიდანაც p-ს მნიშვნელობის ჩასმით ეს სტოლი იქნება ft კვადრატი შეფარდებული 2-მთან, საიდანაც გამოდის რომ e კინეტიკური ტოლი ყოფილა f კვადრატ t კვადრატი შეფარდებული 2-მთან, აქედან კი გამოდის ჩვენ რომ m ტოლი ყოფილა f კვადრატ t კვადრატი შეფარდებული 2e კინეტიკურთან. ახლა თუ ჩავსვათ აქ მოცემულ სიდიდეებს, გვექნება f-ი არის 2, 2-ის კვადრატი 4 გამრავლებული t-ს კვადრატი 9-ზე შეფარდებული 2 გამრავლებული 2-ზე. ესენი შეგვეკვეცება და საბოლოოდ მასისთვის მივიღებთ 9 კილოგრამს. ესე იგი საბოლოოდ m-ი ტოლი ყოფილა 9 კილოგრამის. პასუხი E.